საქალაქო სასამართლოში სამსახურიდან გათავისუფლებული სასამართლოს მანდატურების პროცესი გაიმართა ორგანიზაცია უფლებადამცველთა გაერთიანების წარმომადგენლის ნიკოლოს ჯავანძის განცხადებით. მანდატურები სამსახურიდან უკანონოდ პოლიტიკური ნიშნით დაითხოვეს, რადგან მათ პროტესტი გამოთქვეს სასამართლო სისტემაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. მანდატურები სამსახურში აღდგენას ითხოვენ. სასამართლოს გადაწყვეტილება ხოლმე 12 საათისთვის გახდება ცნობილი. ჩვენი მოთხოვნა არის ამ ადამიანების სასამართლო მანდატურების აღდგენა თანამდებობებზე, იმიტომ რომ უკანონოდ საჯარო სამსამართლოს შესახებ კანონის 95 მუხლის დარღვევით იქნნენ განთავისუფლებული. დღევანდელ პროცესს ესწრებოდა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს იუსტიციის დეპარტამენტის წარმომადგენლები. ეს არის საკმაოდ დიდი სერიოზული დაინტერესება ამერიკის ხელისუფლებისა. ჩვენ ვითხოვთ ისევ აღდგენას თანამდებობებზე, ათანამდებობებზეც ვიყავით და იმ ხელფასის, იმ განაკვეთის დაბუნ ანაზღაურებას, რაც ჩვენ განვიცადეთ ზარალი.